მოიყვა 7 თვეში მედია ამერიკაში. ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ სწავლობდი, ან ყოველი ჩემი რუტინული დღე შედგებოდა იმისგან, რომ დილას ვდგებოდი, მივდიოდი უნივერსიტეტში, სწავლობდი საგნებს, რომელიც არც თუ ისე ძალიან მაინტერესებდა, ერთი ორის გარდა, და ბრუნდებოდი სახლში. ერთ-ერთმა მეგობარმა მიმასწავლა კოლეჯი სენტ ჯონში. მე დავუკავშირდი ამ კოლეჯს, კითხე ყველა ინფორმაცია დეტალური, რა იქნებოდა საჭირო, რა უნდა დამეწერა, რა უნდა გამეკეთებინა, რომ მან მესწავლა. ინტერესები ჩემი მომავალი კოლეჯისთვის, უნივერსიტეტისთვის, არც თუ ისე, ასე ვთქვათ, განსხვავებულია პრინციპში ქართული კულტურისთვის, დაწყებული იმით, რომ ჩვენთან ორიენტირებული არ არიან ნიშნებზე, რაც პირველი მითხრეს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ნიშნები საკმაოდ კარგი მყავდა, მე ვიმედოვნებდი, რომ ეს იქნებოდა, ასე ვთქვათ, ის, რის გამოც ჩავაბარებდი, თუმცა არა, ნიშნები საერთოდ არ აინტერესებს და პირდაპირ მითხრეს ჩვენთან ძირითადად ყურადღებას აქცევდნენ იმ თავისუფალ აზროვნებას, იმ ესეებს, რომელსაც დაწერდი და რის გამოც მიგიღებდნენ. ესეები იყო კონკრეტულად იმ წიგნებზე ან წიგნზე, რომელმაც ჩემ ცხოვრებაში გავლენა მოახდინა და რატომ. ნებისმიერი წიგნი შეიძლებოდა, ეს იყო კონკრეტული ესე, რომელთაც ასე ვთქვათ ფასდებოდა ყველა სხვა ესესთან ერთად შენი ასე ვთქვათ აზროვნება. იწყებოდა ეს ვთქვათ წიგნის ანალიზით, შენ პირად ცხოვრებაზე წერით და ასე ვთქვათ სწავლის გარდა რას აკეთებ იმასთან დაკავშირებით რაღაცას რო დაწერდი. მე დავწერე, ჩემი წიგნის ანალიზი იყო კამიუს უცხო. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი წიგნია. ის არის კამიუს უცხოს პერსონაჟი, ზუსტად ის პერსონაჟია, რომელიც არ მინდა რომ ვიყო ცხოვრებაში. სწორედ ეს მქონდა მითითებული ჩემს თემაში, რომ სენტ ჯონსი მაძლევს საშუალებას არ ვიყო ის, ვინც არ მინდა რომ ვიყო მთელი ცხოვრება და ვიყო ის, ვინც მინდა რომ ვიყო. ეს იყო კამიუს უცხო, რომელიც სულ დეპრესიაშია, სულ აპათიაშია და მე არ მინდა რომ ეს ყოფილიყავი. ყველაზე საინტერესო არის ის, რომ თავისუფალი მეცნიერებების ანტიკური ბერძნული, ანტიკური საბერძნეთის, ასე ვთქვათ, ხანიდან მოდის, ისწავლება ყველაფერი, თითქმის ყველაფერი, შვიდი ძირითადი მეცნიერება, რომელიც, ასე ვთქვათ, ალბათ საჭიროა ადამიანისთვის. Ну, პირველი დაწყებული ფილოსოფია, რა თქმა უნდა, რომელსაც აუცილებლად ვისწავლი, დაწყებული პლატონიდან, დამთავრებული თვით დოსტოევსკიმდე. ინგლისურად, ოღონდ. ორიგინალ ტექსტებში მომიწევს რაღაცების საკითხი, ამიტომ სხვა ენების სწავლაც იქნება საჭირო. მათემატიკის შემთხვევაში მაგალითად პირიქით არის. ზოგჯერ ბერძნული, ანუ ევკლიდეს გეომეტრია, ცოტა ბერძნულადაც მომიწევს რომ ისწავლო, დაწყებული ევკლიდეს გეომეტრიდან დამთავრებული ლობაჩევსკის გეომეტრიამდე და ფიზიკაშიც უბრალოდ ასე ქრონოლოგიურად უძველესთან უახლესამდე. საბოლოო ჯამში მე მექნება თავისუფალი მეცნიერებების, ასე ვთქვათ, ბაკალავრიატის დიპლომი, თუმცა ნაკლებად ვაპირებ ფილოსოფიას გავყვე, იმიტომ რომ ჩემი ალბათ მომავალი წინასწარ არავინ არ იცის, რა თქმა უნდა, თუმცა წინასწარ განსაზღვრულ გეგმებში ჩემი მომავალი აუცილებლად მეცნიერებას უკავშირდება და მის პოპულარიზაციას. პირდაპირ ეტყვი, საბუნებისმეტყველო საგნები და არასდროს არ ინტერესდებოდი სკოლაში. არც ასოს მაინტერესებდა და უფრო მეტი მეშინოდა კიდევაც, დაწყებული ფიზიკიდან დამთავრებული ქიმიამდე, იმიტომ რომ მარტივად არ ვსწავლობდი ისე, როგორც იყო საჭირო, იმიტომ რომ არ მასწავლდნენ ისე, როგორც იყო საჭირო. მე როცა მასწავლდნენ ფიზიკის ფორმულას ამოსახსნელად, გამოცანას, უბრალოდ ამოცანას ამოსახსნელად ფიზიკის ფორმულებით, ხვდებოდი რომ საერთოდ ვერ ხვდებოდი რა უნდა გამეკეთებინა მარტივად. მე მიხსნიდა მასწავლებელი დაზეპირებულად ვაკეთებდი ისევ ისე, უბრალოდ მხოლოდ რიცხვებს ვაჯენდი ფორმულებში. ჩემმა მეგობარმა ამ ბოლო დროს მაგალითად რიმანის ზეტა ფუნქცია მათემატიკაში ისე ლამაზად ამიხსნა, ისეთი ლამაზი ილუსტრაციებით, რომ აი ბავშვები შემიყვარდა, ასე ვთქვათ, ეს სფერო. უბრალოდ მთელი არსი ისა, რომ ყველაზე მეტად ქართულ სკოლებში ორიენტაცია გაკეთებულია სულ სხვა რაღაცებზე, ვიდრე იმაზე, რაც რეალურად ჭირდება ბავშვს. აუცილებელია ბავშვმა ისწავლოს მეცნიერება ბავშვური მეცნიერების მეცნიერებით, ენციკლოპედიებით, ილუსტრაციებით და ნახატებით. ბოლო შემოღებული სტანდარტებით არ შეიძლება მაინც და მაინც, რომ აი არ არის აუცილებელი PowerPoint-ში იყოს პრეზენტაცია გაკეთებული, რომ მასწავლებელმა ვალი მოიხადოს ის, რომ კომისიიდან რომ შემოვლენ შესამოწმებლად, აი აჩვენოს, რომ მე ვიზუალიზაციას ვიყენებ. არა. ბავშვისთვის აუცილებელია ლამაზი ვიდეოები, რომელიც ძალიან ბევრია YouTube-ში ან ინტერნეტში. და ბოლოს შემოცნებას რომ შევეხოთ, ჩემს ასე ვთქვათ მომავლის გეგმებს, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ იქნებოდა
ჩემი ცხოვრებაში, ჩემი მიღწევა ალბათ იქნებოდა ნასაში მოხვედრა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ნასა, იმიტომ რომ აკეთებს იმასაც, მეც დიდი სეუნებით გავაკეთებ და მეც ვიქნებოდი მისი ნაწილი, როცა რაღაცა ახალს აკეთებს. ჩემი მთავარი ასე თქვა ამოცანა არის ალბათ მეცნიერების პოპულარიზაცია, მინდა რომ გასაგებ ენაზე ბავშვებს და არა მარტო ბავშვებს დაუწერო, ან გადაუთარგმნო, ან უბრალოდ ლექციები წაუკითხო საჯარო, რა თქმა უნდა, ისე არა უნივერსიტეტში, კოსმოსის შესახებ, სამყაროს შესახებ, ასტრონომიის შესახებ და ნებისმიერი არა მარტო ასტრონომიის, თუნდაც ღრმა მაღალი მატერიების ფიზიკის, თუნდაც პოპულარულ ენაზე რომ თქვა, რომ ყველამ გაიგოს ისაც ის რისი გაგებაც უნდათ. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ იქნებოდა ის, რომ საბოლოოდ ქართული სამეცნიერო საზოგადოების განვითარებაში მინდა რაღაც ჩემი წვლილი შევიდა, ან დაწყებული აბასთუმნის ობსერვატორიის გაუმჯობესებით, დამთავრებული ყველა ბავშვის, ასე ვთქვათ, ტელესკოპი ყველა ბავშვის ოჯახში, მათი უკეთესი განვითარებისთვის.